Ახენე გახლა ჩვენი სტუმარი და ვალერია შემიძლია არ გითხრა, აი ხო სახტირება ეს ალბომი რა ციგალია რა. ესე იგი დგას და აი ხო მდგარი და რაღაცა, ნუ აი სხვათა დაბიჯერეთ რა, აი როგორც იყარს ყველაფერი მატუშკარასიაში, ისე ყარს ახაც, როგორ გვარან ერთმანეს და თავის შენეული განმარტება მაინტერესებს, რა არის ეს კონსტიტუციური გადატრიალება თუ რა იდიოტობა, გაგოდილა ეგეთი. შენი აზრი რუსეთი გახლა. რუსეთი და გავარ, ძალიან ცუდად გავარ. ამაზე დიდი უგულურობა პუტინს არ ჩაუდენია. მარტო პუტინს, საერთოდ არ მომხდარა ეს. ესე იგი, მე ახლა ცინიკურად არ ვიტყვი, რომ გარეკეს და რაღაცა, მაგრამ უკვე უკიდურესი გზა ერჩიეს. შიგნით აფეთქდებიან. ვითომ გადა, არა, შიგნით არ აფეთქდებიან. გარედან, გარედან ექნება სერიოზული პრობლემები. მე მგონია რუსეთს, აი დღევანდელ რუსეთს, პუტინის რუსეთს ყველაზე სერიოზული ფაზა დაუდგა. აა და მე მგონი ძალიან მალე დაამთავრებენ მოღვაწეობა. ახასა მეც გული მიგზავნა. იმიტომ რომ სოფლიოს უკვე რა ერთი აუნთეს იმნაირი წითელი რო. ეხლა სოფლიომ რაღაცა თუ არ გააკეთა, ისე შეუძლებელია სოფლიო წესრიგში რაიმე სამში, ესე იგი სიმშვიდის ელემენტი გაჩნდეს. აგვირდებით, როგორ წამოიწია 7 წლის წინანდელმა თვითმფრინავი ჩამოგდების. ო, სხვადასხვა. აი წარმოიდგინე, გაეროს უშრობის საბჭოს შედის მალაიზიის მოთხოვნა, რომ შეიქმნა სპეციალური ტრიბუნალი რუსეთის წინააღმდეგ. და რუსეთი ადებს ვეტოს, რომ უშრობის საბჭომ არ განიხილოს ეს საკითხი. ეხლა უშრობის საბჭოში დგება საკითხი, რომ რუსეთ ხომ არ გავიყვანოთ უშრობის საბჭოდან. დაიშრება ავეთ და გაერო. რუსეთ გამოიყვანეს უშრობის საბჭოდან და ეს კენჭის ხრა მოხდა, ეს ქნება პირდაპირი, ესე ვთქვა, სოფლიო. კი. სოფლიო რუსეთის ძინავდა დაპირისპირება. ეს დაპირისპირება, რა თქმა უნდა, ხა ცივიომით არ დასრულდება, იმიტომ რომ რუსეთი იზოლირებულად არ არსებობს. რუსეთი არის თავისი გაზი. ახლა ამერიკაში იხილება პროექტი, რომ ამერიკული გაზი მიეწოდოს ევროპას. რომ ევროპას არ დაჭირდეს, არ დაჭირდეს რუსული გაზი. ნუ ახლა ამერიკულ გაზზე არა მარტო ლაპარაკი, ინგლისზე, ირლანდიაზე, იმას სადაც გაზი მოიპოვება, ნორვეგიას აქვს ბევრი გაზი მაგაში. სკანდინავიაზე სადაც მოიპოვება ამ რესურსების, რეზერვების გაფართოება მოხდეს და ამით მოხდეს ევროპის უზრუნველყოფა, რომ რუსეთი ნავთობისა და გაზის სექტორიდან ამოაგდონს. მაგარი ყველა ის. და შემდეგ დაუწესონ მონიტორინგი იმაზე, რომ ირანს თუ უწესებენ ბირთულ, ასე ვთქვათ, იარაღზე კონტროლს, რატომ არ დაუწესებენ რუსეთს რა? რა არის ამაში საგანგაში? ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი შეცდომა არის დაშვებული. ჩიხესკე წაიყვანა პუტინმა საქმე, მე მგონია. და ეხლა ჩვენ გვჭირდება სწორი, ესე ვთქვათ, ანალიზი სახელმწიფოს, ჩვენ სახელმწიფოს. ჩვენ ძალიან დიდი მოვლენების წინაშე დავდგებით. აი მაგალითად ეს რომ მოხდეს, რომ რუსეთში ხელისუფლება შეიცვალოს და კონტროლი დაწესდეს საერთაშორისო, ასე ვთქვათ, სუბიექტების მხრიდან, ჩვენ ლანგრით ვიღებთ ყველა იმ დაკარგულ ტერიტორიებს, რომელიც რუსეთმა დაკარგა. მზად ვართ ამისთვის? ვინა მზად ვალერი გაუნათლებლები და ტოპოვის პარალელი. არანაირი პროექტი არ აქვს, არანაირი მიდგომა არ აქვს ასეთ შემთხვევაში, რასაკეთებს საქართველოს. ამიტომ ეს სამზადისი თუ სათავრობას არ აქვს, რომელიმე პოლიტიკურმა ძალამ უნდა აიღოს თავის თავს. მისგავს კადრები მაგისი ვალერი. არა, მოდელი მაინც ძე უნდა ის იმუშაოს, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება საერთაშორისო დონეზე ამ პროექტების შეჯერება, აი შეგუება გარესამყაროსთან, რომ ჩვენ თუ რამე ასეთი მსგავსი ცვლილებები ხდება, აგერ ბატონო ზათა გვაქვს ეს პროექტი, ეს პროექტი ხარდაჭერილი იყოს იმ წუთიერად იმ მოვლენისთვის და არა გაიწელოს დროში და კიდე ახალი პატრონტაჟ ქვეშ აღმოჩნდეს ეს ტერიტორია. ამიტომ ბევრი რამე საფიქრალი, რომელსაც არ ფიქრობს ხელისუფლება და უნდა იფიქროს პოლიტიკურად რომელიღაც ალტერნატიული პოლიტიკურმა ძალამ. ან ქართულმა საზოგადოებამ. ან ქართულმა საზოგადოებამ, ხო. აი მაგალითად ამასაც შევხვდი მე არაპოლ ისე არაისტიბლიშმენტის ნაწილს, ხო? საზოგადოებისას და რაღაცა იდეა აქვს, რომ ერთიანი საქართველოს ფორმირება მოხდეს, ესე გამთლიანდეს ერი და მაგრამ იქ რაც წავიკითხე მათ დოკუმენტებში, ისეთ რაციონალური ვერაფერი ვერ ვიპოვე, გარდა იმისა, რომ წერენ, რომ აი რესურსები აქვს ქვეყანას, რანაირი პოტენციალი და რესურსები არ უნდა ქონდეს, იდეა თუ არა გაქვს, იდეა, ხო? არის. რწმენა არ გექნება.
და თურქვენ არ აგაქვს. ვერცეთ იდეას ვერ განახორციელებ. ხო, პოტირბარო შეიტარა იმ კონსტიტუციაში იდეოლოგიაო და მომწებნოთ. ხო. ანუ ეს იდეის საკითხი პუტინისტვის კი არ დგას მარტო, თანამედროვე სამყაროსთვის. და მე თვითონ საქართველოს ზონს აფერი არა, არანაირი ისეთი ახალი იდეა არა, რის გარშემო ხალხი უნდა ერთულოვანი იყოს, ყველასთვის მისაღები იყოს. იდეა რა არის? ხარდაჭერა უნდა იყოს ერის მიერ და მაშინ ის სოციალდება და რეალიზებული ხდება. ხო, როცა ზუიად განსახურდია გამოვიდა და თქვა, რომ ეროვნული გამათავისუფლებელი მოძრაობის ამოცანა დამოუკიდებლო იდეა გაჩნდა და აუდგა თელი სამ, ანუ იდეის გარშემო ბრძოლა, ღირებული ბრძოლა. კეთა. ახლა საჭიროა ახალი იდეა, ეს იდეა უნდა დაბადოს რომელღაცა პოლიტიკურმა ძალამ. მე რო თქვა დაუშვა შეიძლება, აი მაგ ავიღოთ ხოხშირათოვან ვიტალის მაგალითს არა. იტალია მე-19 საუკუნეში არ არსებობდა როგორც სახელმწიფო. საპროვების პარადი იყო როგორც გერმანია. იყო ამ ნახევარკუნძულზე. მე-19 საუკუნის შუა ნახევრიდან დაიწყო სამმა ადამიანმა, სამი ადამიანის მეოხებით მოხდა. ეს სამივე ბიჭი გამოაღვიძა ნაპოლეონმა. კი, ნაპოლეონმა მისცა სახელმწიფო ნაპოლეონის რესპუბლიკა, რესპუბლიკაზე გაგზავნა. ჩვენ იტალიის რესპუბლიკა. ხო, ციზალპი. ციზალპი. და წარმოიდგინეთ ახლა თქვენ რომ ერთი გარიბალდი გჭირდება, ერთი მანძილი გჭირდება, ერთი შენ დიდი რეფორმები არ უნდა ჩავატარდეთ. მოტირბარო რაღაც ისურელები დაახეთქა. იბიძით ჩვენ კი არ უნდა წავიდეთ. სერიოზული. ამიტომ მე მაგალითად ძალიან დიდ ძრებს ველი და თანაც შორეული ასე ვთქვათ მომავლის ხედვაში კი არა. უახლოეს პერიოდში ველოდები რომ რუსეთთან იმდენად დიდი დაპირისპირება ექნება დასავლეთს. რომ ჩვენ მივიღებთ უბრძოლებლად იმას რაც გვეკუთვნის. შეიძლება დასავლეთამდე თვითონ რუსეთმა მოგწეს. არის რა არის ახლა შენ რადგან ეს თემა ახსენე. მე ყავდა 2-3 დღეს წინ ზუსტად არ მახსოვს. წინ აკვირას ყავდა ბატონი ანზორმელია. საოცარი რაღაცა მოხდა. აი მე შენ მინდა ახლა განათლებული კაცი ხარ და ძალთა განდაგება იცვლება. და ესეი ხელისუფლებას აღებული აქვს. სულ აი მესამეჯერ გახსენებს ხალხო, აკაკი წერეთელი ფილმი არის შედევრი, ფანტასტიკურად კარგი და კეთილი რამ არის და იქ არის გიმნაზიაში აკაკი წერეთელი სახაზავზე რო არ ტყავს მასწავლებელი ლინეიკა ლინეიკა და ეს იყო ნამდვილად იყო იცი მე ნამდვილებით ვიცი რომ 19 საუკუნის ბოლომდე ქართულად გიმნაზიაში არაფერი არის აგზალული იყო და სახაზავით წევდნენ გაუტყვა ამ გახარიას ეტყობა ეს პანდემიის იდიოტობაში რომ როლებში შევიდა და ნერვსრო და ემსკავსა მაგსაცხალი და სეგეთ ჯანდაცვის სამინისტრო გადაწყვიტა პირდაპირ შეიჭრას 150 კლინიკა რა თქვიდა ამდენი მაგრამ ხო არის ხო და თვითონ ესე იგი ეძებს უფლებას რომ შევიდეს და პირდაპირ აჯარიმოს თან ჯარიმები არის კოლოსალური 5-დან 15000-მდე და აქ ყავდა ეს ისა ბატონი აზური და აზური აი მოყვა რომ ეს ის რო არის მეგრული გვარი რო აქვს მომავიზა რომან კაკულიას კომიტეტში რომან კაკულიას ზურგი შეაქცია თაიბებს და კლინიკების დირექტორებს და სამინისტროს პოზიცია დაიკავა და ჩვენ უკრიტებს ადამიანები დავჟდა და ვისაუბროთ არ შეიძლება ყველაფერში წვირი ჩაყოფა არ შეიძლება მე მაშინაც ვთქვი ვალერი არ არის სორი რომ ეს მარეგულირებელი ამ ენემისი კომუნიკაციების მარე გესტაპოელია ჟანდარმია არ არის სორი, როდესაც სუსი იძახის, მაც რაღაც აი ეჟოვის დროინდელი ისა, საბოტაჟი ხო? საბოტაჟი ეწევა. რაღაც ლენკორა სიუჟეტი, კარგი. არობა ეწევა საბოტაჟი. ბიჭო, არა, რას გეუნები და ხელის მოჭერები დაიწყო ყველა. აქედან აი მე მოუწოდე ამ პარლამენტს, რომ 200 კლინიკაა სადღაც ხო? და ყველა დიპლომიანია, ყველა ელიტა რა, ერის ნაწილია, მნიშვნელოვანი ნაწილია ექიმები. ეკიმები ალყას შემოაგზავნეთ პარლამენტს მედგი და გამიკვირდა პარასკევს აგერ ის რომ არის განათლების კომიტეტის თავმჯდომარემ გააწევინა ჯანდაც სამინისტრო დრაკონული მეთოდით არ ის გაესა მეცადე ის გვა აუ ხალი არის იქ მინისტრის მოადგილე და მაგის არგუმენტი რა ყოფილა იცი რომ აიო ნიმისიო რა ქვია ანზორ მელიას კლინიკაში ნიჟარა თუ გატყდაო ჩვენ რატო უნდა წავიდეთო სასამართლოშიო პირდაპირ უნდა მივიდე და დავაჯარიმოთ. აი იდიოტები კაცო და გაიზაგრა გაატანინა ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ის რო არის გამახსენე კაცო ის. აა ცხეთის მაჟორიტარი.
Kide kay miyukti da ar şeyle bara es ay seni ragaz klişe Putin davem zgavset uke Putin ragaz sisulele bi akika çapi krebuli imiz reali an es isis kahare suta Putin iz imas bazavs ra miz ragaz nu kahare komikuria tarobis tavjomare romelis ekonomikis mokolazia gadasuli klaus qoveldri danasul qals valeri me ushinda ushitsi viqavi batumshi nits shesakna qela igineba qela supela kaharia sagida asitvebi ak imas atkomi o chven chveniwe khelit mokalit gmerti da misi sisxlis sheviqebet khelebi qoveldri urtqaws am danas საქართველოს ეკონომიკას gaharia qoveldri igebavs ekonomikis sisxlit khelebs itkhris uprosora და ასე გონია რომ თუ დააჯარიმებს ხალხს და სულ სამოხდის ამით სახელმწიფოს რამე ეშველება. პირიქით ამით სახელმწიფო კვდება და ამით დაჩქარდება სწორედ იმ ხელისუფლების ბედი თუ მოღვაწეობა რომელიც ფიქრობს რომ ამარჩენებს კიდე აი მე წავი გითხე ხა წერენ ეს ქართული ოცნების ლიდერები რომ ამარჩენებს მოიგებს კი მაგრამ რა თქმა უნდა ხალხი ხაზს არ გეჭერთ. ფული თქვენა ეკონომიკა არ აგაქვს. ფული ჯიბის გააქვს ქვეყანაგაც. ბიუჯეტის ფული არ აგაქვს, იმიტომ წარმოება არ არის. იმპორტიზეა გადასული ქვეყანა და გაედინება აქედან ფული. ვაქციზები მომადეს კიდე. ხო, ესე იგი ის დახმარებები რომლებიც მოდიოდა ემიგრაციიდან გამესამე და კი, კი. და აი რა წყაროების ქონდა ბიუჯეტს აღარ არის, ხო. დაკეტილია მთლიანად ინფრასტრუქტურული ასე ვთქვათ პროექტების ну мушаობა ხო პროექტების და ობიექტების არ მუშაობს აი დღეს გაფიცვასავით გამოვიდა ხალხი გაახსენით საჰაერო სივრცე რატო უნდა გაახსენო ალერი სისულელეს აკეთებს ასაკეთებს ხო უნდა როდემდე ეხლა არის ვერსია რომ ამას იმით აკეთებენ რომ არჩევნებისთვის უნდათ კონტროლი ააძლიერონ და ასე შემდეგ და ისე აი რამდენადაც კომბინაციურ მახინს ფორმას მოიფიქრებს ხალხს ის თვითონ მიუბრუნდება ეს ბუმერანგია ხო ის ალბათ ის ის მოხდება ზუსტად თავში ამიტომ როცა ჭკუ არ ყოფნის და მაინც და მაინც ძალისმიერი მაქინაციებით ფიქრობენ რომ ხელისუფლება შეინარჩუნებენ ერთი ადამიანი ხონა იყოს ნორმალური შეგვი თუ თქვას რომ ეს არ შეიძლება ეს დაგვიბრუნდება უკან ცუდად იმიტომ რომ ეს ხალხი რობოტი არ არის მო ახიო ხმები ესე არ არის ეგ არა ვერავის ახე რა დროს იცი როცა გაქვს უპირატესობა და 10%-ს მოპარავ. მაგრამ როცა არაფერი არ აქვს, ყველაფერს პარავ, ქურც არ პატიობენ, ნაკურდალი საქმის აღსრულებას. არც დაზარალებული პატიობს და არც სახელმწიფო არ პატიობს და რატო გონია დღევანდელ ხელისუფლებას რომ იქურდებს ხმები და ამას ვინმე აპატიებს? არც გარეთ გაპატიებენ და არც შიგნით არ გაპატიებენ. გადახედეთ იმ წარსულს, რა ხდებოდა წინა პერიოდებში საქართველოს მოსახლეობა ზაქს რაღაცა მოთმინების ზღარი. ხო, რაღაცა არის და მე რე უკვე ზღარს იქით აღარ აქვს მოთმინების ვალდებულება. მე რე გადადის შეტევაზე ხო. და ყველა ხელისუფლება სამწუხაროდ ამ შეტევებით შეიცვალა ხო. ერგზნობენ იმ ფაზის დადგომას იცი, ვერგზნობენ. ხო, უნდა ვიღაცა ურჩევდეს ადამიანებს ახლა. ერთი მეორეს უნდა ურჩევდეს, რომ მოდი ისეთი ტექნოლოგია შემოვიღოთ, შემოვიტანოთ, რომელიც ნოუ-ჰაუ არის ის ვიღაცა და ამ გზით არა ესე იგი თავხედური ფორმით მაინც და მაინც ნაცარის შეყრის ფორმით გამაღიზიანებელი გამომწვევი ფორმით აკეთებს იმას რომ დააჩქაროს რაღაც მომენტ. კიდევ კარგი არა გვაქვს ჩვენ დღეს ისეთი განწყობა საზოგადოებაში რომ მაინც და მაინც ქუჩით შევცვალოთ ხელისუფლება. არის უფრო დიდი კონსტრუქციული ნაწილი საზოგადოებაში რომ ფიქროს რომ არჩევნებით შევცვალოთ ხელისუფლება. არა საჭირო ქუჩა და რევოლუცია. მივიდა ხო ამ დასკვნამდე ეს ხალხი მაგრამ ისეთ რამეს თავაზობს საპირისპიროდ, ისე გამომწევად იქცევა ხელისუფლება, რომ მე მაინც ვფიქრობ, რომ ქუჩი დასრულდება ეს ამბავი. იმიტომ რომ დესტაბილიზაციის წყარო დაგვისახელეს სად არის, ხო? პროვოკაციაზე დღეს ფიქრობს მთავრობა და არა ხალხი. ამ პროვოკაციას წამოეგებიან. წამოეგებიან. წამოგებულები არიან. და თვითონ დაიმარხავენ თავიანთავს და იგი დაიწყეთ გახარეს უკავე ხელში ხანჯალი და ყოველდღე ურწყავს ეკონომიკას და კლავს. ვის ტყავზე გადადის ესა? ჩვენზე გადადის. დაბალი ფენების ტყავზე, ხო? რომ ჩვენ თუ დაგვაჯარიმებს, გონია რომ ეკონომიკა ეს არის. ეკონომიკა არის, ეს არის სულის ამოხდა. ეს არის ჩაგვრა და ექსპლუატაცია იმ ხალხის, რომლის მეთაურის თითქოს კონსტიტუციით ბრძანდებით. ამიტომ დაფიქრდით. დაფიქრდით, ისტორია არ გაგიხსენებს კარგად. არც ერთი ადამიანი არ შეჩენია ბოლომდე ძალაუფლების. მე გეთახმები, რომ არ მესმის რატო აკრძალეს რეისები. აი მართა არ მესმის და რაღაცა ვერაგული ან ბიძური მიზნები აქვს, მაგრამ
Aleri განათლებული კაცი ხარ, გამაგებინე, სუსი ვინ არის? Საერთოდ ანა ქრონიზმი კანტორა ხარ, პოლიტიკური პოლიცია ხარ და ეს სიტყვა საიდან ამოქეთეს? ვალერი ეჟოვის ისენი მაქვს, მე რა წაკითხული პრავდაში ვიმე. რასაც ავალებელი იმას აკეთებს ბატონ და ვალერი, ნუ კარგი რა, სიტყვა საბოტაჟი კი პარლამენტში თავები რო ზია ვითქოთ თითქოს თავები. რა თავ ხედარია პარლამენტში? თითქოს თავები ხო? ისინი ავალებენ ამას. აი ვალერი, სასაცილო რა. მთელი მსოფლიოში აყირებს ამაზე, ნუ საბოტაჟი. Ne var ki Koreiz garda da, Sakartvelos garda, am sitqa sarsa da. Ara, mere gachteba termini khalkhis mtrebi. Oy, imas vizaki. Ai, kho gamoviden parlamentis liderebi da tkves opozitsiaze eseni arian kveqnis mtrebi. Iqo pirveli signali? Oh, mere gadaoa es uko tavar gzavnilat saarcheno kampaniis, mos kveqanas qavs mtrebi. Oh. Vinari es mtrebi opozitsia. Sektili mtrebi da, khudvei bilebi, geba tsemne katso avibes opozitsias resheri ragatsa seksulere sakete. Eto a chekheba sarchevno kanontan. Sheni azri marta mainteresebs, magito upro mogitsve, mara pasiuria sazogada. Me ar vitsi khla ras pikros opozitsia, nandulat arits, ito ar makhes shekhvadrebe opozitsiasana. Ar vitsi ima risi imedia kisits ar vitsi. Imtom ro tavar sakitkhe არ გაირკვა საარჩევნო ადმინისტრაციის საკითხი. ოჰო, აერშია გამოგედება. ეს იყო ყოველთვის აქილესის კუსი, ყველა აი როგორ გითხრათ, ხელისუფლების დროს, ან ოპოზიციის საჯილდო ყოიყო. კი, მახსოვს. ახლა ევროპაში მაგალითად სხვა-სხვანაირად არის, ხო? მაგალითად საფრანგეთში შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს დავალებული მთლიანად საარჩევნო ორგანიზაცია. და ეს სამინისტრო ნდობაშია საზოგადოებასთან, რომ არ გააყალბებს. ხო, ეჭვი არავის არ აღძრია, არასოდეს. ეს ეჭვი არ არსებობს. აქ რო ეს შინაგან საქმეთა სამინისტროს ანდო ჩემტერს. იტალიაში სასამართლოებს აქვთ ეს დათვლა. სასამართლოები თვლიან არჩევნების შედეგებს და ენდობა იტალიის საზოგადოება სასამართლოებს, რომ ისინი სწორად დათვლიან. ჩვენთან პარტიას აქვს თლათუბედურობა, ესე იგი. მართლა პარტია. პარტია თვლის. მარტო ერთი პარტია თვლის დანარჩენი პარტიები, ანუ ეს აი როგორი ნონსენსია ისეთ აი დაუჯერებელი კრეტინიზმია და შეშეულები ვართ აბას და მერე მეორე ხა მე წინა გადაცემაში რას ვამბობდი და ხა გაახსენდა დაუშვათ რომ ვიღაც პოლიტიკურ პარტიას თურმე უნდა მიეცეს უფლება ყველა პარტიას რომ მოითხოვოს გადათვლა ანუ გასაჩირო გადათვლა ბიულეტერებს აქამდე რა იყო ჰოქმი რომ დაიწერებოდა ახლა ასია კანონში ის ოქმი იყო საბოლოო, დიხური ილუქებოდა ყუთები და იმისი გადათვლა არ შეიძლება. აო, რა დრაკონული იყო ეს კაცი. ეს რას ნიშნავს? ეს გაგიყალბე, ოქმი ჩავწერე რასაც. ვერ შემიმოწმე. და ვერასოდეს ვერ შემიმოწმე. ნაძირობა. აა, როცა ასეთი ბომბები დევს. ო და რა გოლია, თორე საარჩევნო კანონში და 7 ხარო მოიგე პარჩა. ხო, ეს მე ამერიკის ელჩბას ხო თქვა? ამასაო ესე არ გავატარებ. ანუ უცხოელი უფრო ხდებია და ხმაურობს და ქართული უბოცე დუმს. ასეთი რა ნოცეს გაგიგი ეთხალ ხოლო შენ ეგუები იმას რომ გაგეყალბოს მართველი პარტია დაარიღე ხმა მაინც ამოიღე არ შეგესწრო ხმა ამოიღე მაინც ამიტომ არ არის ეს მისაჩუმებელი საკითხი ისე სორი ხარ ეხა მე მაგალითად ხარ რაც თქვენ დღეს რომ აი ამზადებს პროექტს რომ შევცვალოთ ეს ნაწილი აქცენტი გადაიტანა ხელისუფლებამ რაზე 25 მეტრიანი რა 25 მეტრიანი გა 5 მეტრიანი ძრო იყოს ხო ამას აფერ მნიშვნელობა აბა რა ეს თავარია იქ რა რა ხდება ოქმე ადრე ხო გახსოვთ 23-იანი ის უნდა და ხარდაჭერა ოქს რომ ლეგიტიმური გახდა ეხა აღარ ჭირდება კომისიის სამჯობა და დივანი აწერს ხელზე ოქმე ძალაში ეს რო გამარტივეს კანონში კანონის რო გამარტივეს იმის ბრალი ეს არის პირდაპირი ბერკეტი ინსტრუმენტი იმისთვის რომ ქართულ ოცნო რა ციფრიც უნდა ჩაწეროს შეგნა ანუ ხმების მოპარვის საუკეთესო სამართლებრივი მექანიზმია ხმაური ამ შემთხვევაში ნიშნავს იმას რომ ეს ეჭვის ქვეშ უნდა დადგეს აი დადგეს ვერ ეს ოპოზიცია რატომ მას რავი შეეგუვინენ ამასა და არ უნდა ეგ პირველ რიგში ეგ რატო კონსტიტუციური პრინციპი არის არადისკრიმინაცია, ხო ასე? და თანასწორობა. ეს ორი ფუნდამენტური პრინციპი ყველა დემოკრატიული სახელმწიფოს ძირითადი ნიშანთვისებაა, ხო? თუ არ აღიარებ თანასწორობას, არ გექნება დემოკრატია, დავამთავროთ ამას. თუ გაგ რაიმე ნიშნით დისკრიმინაცია, არ გექნება დემოკრატია. ერთის და მეორის სახეზე გვაქვს. აი, რა არგუმენტია?
აი მაგალითად გამარჯვებულ პარტიასო ქოტა აქვსო მეტი და იმ ქოტით ნიშნათო რატო არ ჩემ პარტიული არჩევნები იქ თანასწორია ყველა იმ არჩევნებში ამომრჩევლის წინაშეა თანასწორი ამომრჩევლის უნდა ქონდეს საშუალება იმისა რომ თავისუფლად აირჩიოს რომელიმე სუბიექტი ვისაც ხმას მიცემს ამიტომ ამომრჩევლის პოზიციიდან ყველა თანასწორი პარტია და შენ არჩევნებთან გასაკვი ანუ ლეგიტიმურობასთან კი არა მარტო საქმე ქვეყნის სუვერენიტეტთან გაქვს საქმე, რადგან ამ ნებას განიჭებს, ამ ძალაუფლებას ხალხი განიჭებს, შენ და არა შენ ანიჭებ ხალხს. ანუ ამ ხალხის საზომი არის თანასწორი, ყველა თანასწორი. და შენ რა ეთხდები თანასწორი, ყველაფერი ხელში გაქვს და რაღაცა, მე რომ მივცე ხმა X პარტიას, შენ ოქში ჩამეწერ A პარტიას. და ჩემი თანასწორობის კონსტიტუციური და ფუნდამენტური, ასე ვთქვათ, საძირკველი რაცა აქ ამ ხელისუფლების მოწყობის და ფორმირების პროცესს ამ ერთი ოქმით შეიძლება თავდაყირა დააყენო. ახლა როგორ შეიძლება ეს იყოს ანტიდისკრიმინაციული და როგორ შეიძლება ეს იყოს თანასწორი? გამოცხადდეს ასე რომ ყველას აქვს თანაბარი უფლება. როდესაც გათანაბრდება წარმომადგენლობა საარჩევნო ადმინისტრაციაში, იქ თავისუფალ არჩევნებზე საუბარი შეიძლება. მაგრამ დღეს თავისუფალ არჩევნებზე საუბარი არ შეიძლება, იმიტომ რომ სულ არ მაინტერესებს რამდენი ადამიანი მომცემს ხმას მართველი პარტია ვარ, აგერ მაქვს ოქმის შევსების უფლება მოდიჭირო. და ორ გასა ხალხის უფლება მართო. მომცემს 1000 ვერტუბანზე 2000 კაციდან 1900-მა წინააღმდეგ დავწერო 1900-მა მომცა ხმა. ო, გადამოწფეს უფლება და დაკარგული. სადაც გინდა. დრაკონული არა, დრაკონეს. ანუ ამ ხრელს კი არ უტოვებ, გვირაბს უტოვებ მთლიანად. ხელში ხელისუფლებას და მე წუწუნი იმაზე რომ გაგვიყალბეს არჩევნები, ეს შედეგია და შედეგს რას უცდით? არიცით რომ ამას გააკეთებენ რა, ნამუს შეაწუხებთ თუ სიდის შეაწუხებთ? 25-ზე გვავაჭრებენ. წინა არჩევნებში თავხედურად რატო არაკეთებდნენ? ცი კარგულ ხარდაჭერა ჰქონდათ. ამი არ ჭირდებოდათ ესეთი დაცარი პირდაპირ. ეხლა ისე უჭირთ. ძალაუფლებას კი არ კარგავენ მარტო, ციხეებში მიდიან. დაიმახსოვრეთ. ქონებასაც კარგავენ. ხო, ამიტომ იკადრებენ კი არა, უკადრებელს იკადრებენ და კანონი თუ აქვს ამის უფლება, რატო არ იკადრებენ? ვინმე გამცეს პასუხი, რომელი ნამუსის ზაფი შეაწუხებს რომელიმე? ორი ხარ. ხალხი ბიუჯეტს იპარავს და ხმას ვერ მოკვარავს. აბა. ამიტომ აქ ძალიან აქტიური კონტროლი ჭირდება ოპოზიციის მხრიდან და ყოველ შემთხვევაში ის საჯარო აქტივობა თუნდაც ქუჩის დონეზე, თუნდაც დიპლომატიური კორპუსების მიმართვის დონეზე, თუნდაც იგივე დასავლური ცენტრ პოლიტიკური ცენტრებისათვის მოთხოვნა წერილობითი მოთხოვნის დონეზე უნდა იყოს იმდენად ძლიერი აქტივობა, რომ ამ საერთაშორისო ფაქტორის ზეწოლის ფაქტორის გავლენა აიძულოს ხელისუფლება გარკვეულ ცვლილებებზე წავიდეს. თუ ეს გახსოვთ ჩვენ წინაგანაცნობში ვთქვით ბეიკერი ჩამოვიდა, მერე სააკაშვილიც ვინ ჩამოვიდა, კლავ სახელმწიფო დიდი ჩამოვიდა. ანუ ის კლინტონი ხო თუ რაგვარი იყო ეს ქალი? არა, იმ ქალის შემდეგ ის ჩამოვიდა ბაიდენი. ბაიდენი ჩამოვიდა შევარნადი. არა, ბეიკერი ჩამოვიდა. არა, ბეიკერი ადრე მაგრამ ბეიკერი ჩამოვიდა შევარნადი. ჩვენ პარლამენტში გამოვიდა მე ბაიდენი. ბაიდენი ჩამოვიდა და ის ჰილარი კლინტონი. ჰილარი იყო ზაფხულში დღენახევრი. და შედეგი მოყვა ორივე შემთხვევაში ხელისუფლება შეიცვალა. ორივე შემთხვევაში. შეგეთა რატო გონია ქართულოსნოს ამ შემთხვევაში არ შეიძლება ხელისუფლება, იმიტომ რომ შტატები განსაკუთრებით აქტიურობს. აა პირდაპირ მოდი ასე ვთქვათ, ფარული ბრძოლა კი არა, ღია ბრძოლა, ღია. ქართულოსნოს არა ღია ბრძოლა. მოდი რა, პირდაპირ თქვათ რა, ვალერი შერითას დაიწყე, იმით მინდა რომ დაასრულო ეს გადაცემა. ძალიან სერიოზული ყევები მოყვება გეოპოლიტიკაში პუტინის აი ამ განზრახვას. მიტაცებას აქვს იქ ხელისუფლების მიტაცებას ადგილი და ეს არ დამთავრდება ესე მარტივად. არ დამთავრდება კი არა. წარმოიდგინე რა გითხარით მე. ისეთ საკითხი დაძრეს. აი რას ნიშნავს საერთაშორისო ტრიბუნალზე მალაიზიის თვითონავის ჩამოგდება? ეს იმას ნიშნავს დაადანაშაულონ რუსეთში ამაში, ამ დანაშაულში და მოითხოვონ იმ თანამდებობის პირების დაპატიმრება, რომელიც თავდაცვის მინისტრის დაუშვათ. გენერალ შტაბის დირექტორის შესაძლოა პრემიერ-მინისტრის იმ პერიოდის ხო? ამიტომ ამას მოყვება შტურმი. და რა, იუგოსლავიის პრეზიდენტი იყო კაცი, პრეზიდენტ თანამდებობაზე იყო. მილოშევიჩი რამდენი შეტერეს, ადოს ვერ დაუმტკიცდა. ხელისუფლებას ჰქონდა რუსეთის მხარში, ჩავლეს, ხელა ჩააგდეს, გააკეთეს. აა, რა გაზი ფაქტით მოკლეს. არც ეს ამთავარი, მე უბრალოდ ვფიქრობ, რომ
აი თელს ამ პოსტსაბჭოთა სივრცეში ყველაზე გეოპოლიტიკურად მნიშვნელოვანი ესე ვთქვა საჯილდოო ქვა ჩვენა ვართ რუსებსა და ამერიკელებს შორის. ეს აი არ ვიცი ეს გაბიტურებული ეს არჩევნო ასი საკო კანონი და იმით გონიათ რომ ეს გააკონტროლებენ. ე დარწმუნებული ვარ რომ აი ამერიკა აი რომ იწყვი სანქცია დაწესდა და დამთავრდება ყველაფერი. არა მეც მგონია რომ ამერიკის შეერთებული შტატები ასერბილად არ გაატარებს ამ პროცესს, იმიტომ რომ თან მესამე წრეზე ვინ გაუშვიათ რომ ესენი გაუშვიათ გადაადგმევენ ეს ხელისუფლებას ამ კონსტიტუციურს. ახლა მეორე ნაბიჯს გადაადგმევენ. მე რომ მესამე ნაბიჯი იქნება წადის ნაბიჯი და ასე შეუდობენაც სულ ამერიკელებს, მაგრამ თუ გაჯიუტდა ჩვენი ხელისუფლება, მე ვერ გეტყვირო ეს შეუდობიანი იქნება. აი შევხედოთ, შევხედოთ, წინ მთელი 4 თვე არის. ვალერი მათ ამახარებს რომ ჩემი სტუმარი ხარ და დიდი მადლობა აი ამ 4 თვე რომ შეხედეთ და აი რა ვიცი, აი ხალხო დამიჯერეთ რა, ძალიან ცუდი სიტუაცია არის რუსეთსა და უკრაინას შორის. ჩვენთანაც ხო ცუდი სიტუაცია იურიდიულად. საშინელება ორი ქვეყანა ერთმანეთს იურიდიულად არ ესაუბრება. დიდი ურთიერთობა არ აქვს. მარტო ჩვენ არ აქვს მაგ აი მეებთან შავრაზმელებთან დიპურთიერთობა და ჩა ეს უპირატესობას გვაძლევს. ფარული არის ამერიკელმა გვითხრა საქართველოს პრაქტიკულად სატელიტია რუსეთისა. ეო ხო აი მე რა ვინ გითხრას მეტი. დაჟე ოპოზიციას კი ჩვენ თანამშრომლობს ხო თქვენს ვიღაცებზე. ყოველ შემთხვევაში ძალიან საინტერესო ფაზა არის და მე ვფიქრობ რომ აი ჩვენ მაინც ისე პროტესტანტი ნაცია ვართ ვალერია. ფუტარები ვართ რა და არ დავნებდებით აი ამ ოლიგარქიულ კრიმინალურ ხელისუფლებას და მეკორი გავიმარჯვეთ. მახარებს რომ ჩემი სტუმარი ხარ, დიდი მადლობა. შენ რომ ჩემი სტუმარი ხარ და მე დარწმუნებული ვარ ამ კვირას ყველა პარტიას ექნება საშუალება გაცნობიერეთ ერთი პარტია გვითვლის ყველაფერს. აი და რა მარტივად თქვა ვალერიმ და ესეა. ერთი პარტია ითვლის ამ დროს 18-20 პარტია იქნება არჩევნებში მონაწილე. აი ეს თანასწორობის პრინციპი გავიხარცხლეს. ეგა ბომბა ეს მასალა ამას უნდა ვივაზრე და მე მთელი გვირა ველოდები და რეაქცია არაფერი არ ავარე. მაგარებს რომ შენ გაახსენე ხალხს ეს უპირატესობა რაც გვაგზა რო არ ვიყენებთ აი ეს. მადლობა და მე გვირდები ყველა ვინც ის თომარი მეყოლება ამ გვირას ყველა შევახსენე. ამაზე აქტუალური ამ თუში არაფერი არ არის. იწყება უკვე პრაქტიკულად საარჩევნო კამპანია და კანონი ჯერჯერობით არ შეცვლილა. ა ძალიან კაი თემა არის. მადლობა. გემშვიდობებით მე პირადად ხვალამდე და აგერ იმასთან მერაბისთან ალბათ აი უკვე ისტერიამდე მისულ აი ამ შაქარაშვილის დრამაზე იქნება ალბათ საუბარი. კარგად ბრძანდებოდეთ ნახვამდის.